მოგესალმებით გოგათივის. კია სურამელაშვილი TikTok-ში საკმაოდ აქტიური გახდა. ხშირად დებს ვიდეოებს და საზოგადოებას მის ყოველდღიურობასაც უზიარებს. კია ცოტა ხნის წინ გულწრფელა დალაპარაკდა და მის რჩეულს მიმართა, რომ მისთვის არაერთხელ უღალატია. ახალ თაყვანისმცემელს კი მიმართავს და ეუბნება, რომ თაიგულის ნაცვლად უმჯობესი იქნებოდა მისთვის მარწყვი, შამპანიური და ბრილიანტები გაეგზავნა. როგორც მომღერალი აღნიშნავს, შეყვარებულთან დაშორების დეპრესია უკვე გადალახა. წლების წინ გია არაერთ გადაცემაში ატირებულა მისი საყვარელი ადამიანის გამო, რომელიც როგორც თავად ამბობდა, დაოჯახებული იყო, თუმცა რჩეულის ოჯახი ხელს არ უშლიდა იმისთვის, რომ მასთან ურთიერთობა ქონოდა. მთავარი პრობლემა, როგორც გია ამბობდა, ეჭვიანობა იყო. მადლობა ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა TV-ზე.